სასიამოვნო გაღვიძება. კარგი მუსიკა. სულუკი საუზმე. ყოველ დილით. აუცილებელი ინფორმაცია. და ის, ვინც გეტყვის, რომ შეუდარებელი ხარ. დილამშვიდობისა საქართველო. ქვემოსნელ პროგრამა იქის სას. დილამშვიდობისა, ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ ტალღაზე FM 102.4 და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ იუბილარების სიას, ასე ვთქვათ, მილოცვებს ჯერჯერობით კიდევ ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, და პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე არაერთხელ დაგპირდით, პირდაპირ ვრეკავთ ესპანეთში და შეგვიძლია მივესალმოთ და მიულოცოთ თამარ გვერდითელს, რომელიც უკვე პირდაპირ ეთერშია. დილამშვიდობისა, ბატონო თამარ, მოგესალმებით. გილოცავთ. გილოცავთ დაბადების დღეს. დიდი მადლობა. ყველაფერს კარგს, საუკეთესოს, წარმატებულს და ბედნიერს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. რომის მადლობა. ეს სიტუაციის ესეთ მოლოდისთვის. უკაცრავად რომ გაგაღვიძეთ დილა ადგილად, იმიტომ რომ თქვენთან თუ არ ვწდები 3 საათია ჩვენ შორის სხვაობა, ხა თქვენ ესპანეთში ბრძანდებით და ძალიან ადრეა. მაგრამ არა, უშესაძლებელია სასია უნდა გაღვიძება და რომის მადლობა. ძალიან გიხარე ქაბოტონ თამარ, თქვენი ხმის გაგონება ყოველთვის ყველგან და ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი და აქედან გამომდინარე პირველ რიგში ძალიან მაინტერესებს, როგორც მე ვიცი, რაღაც ფესტივალს უკავშირდება თქვენი მან სტუმრობა, რომელიც თქვენ უნდა გახსნათ და უფრო დასრულებით რომ მოგვიყვეთ თუ შეიძლება. დიახ, დღეს ქალაქ მარბელიაში იხსნება ფესტივალი და საღამოს აღმოჩნდები ამ ფესტივალის გახსნაზე, აღმოჩნდები სცენაზე, იმიტომ რომ გამოვიდა ისე, რომ საკუთარ დაბადების დღეს ნაწილობრივ გავატარებ სცენაზე. საკუთარ დაბადების დღეს. დიახ, რისი ფესტივალი აქვს კონკრეტულად უფრო? ეს არის ახალგაზრდა რეჟისორთა კინოფესტივალი. და გასაკვირია, ეხლა დრევანდელ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰუმანური იდეებით და ასე ვთქვათ, სიკეთით იყოს გაშლენთილი და გამსჭვალული ყველა ფესტივალი თუ ყველა შეკრებას. და მე მგონია, რომ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ასეთი იდეა უძღვის წინ და ამიტომ ეს მოწვევა მიიღე, ძალიან მიჭირდა, გადამეწყვიტა, რომ დაბადების დღეს როგორ უნდა აღმოჩნდე სხვაგან და საერთოდ აღნიშნავთ ხოლმე დაბადების დღეს წინასწარ, გეგმავთ ხოლმე ასეთ რაღაცა შეკრებით, აღნიშნვით, თუ მაინც ისე თქვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, როგორც მოგიწევთ, სადაც დაგეწევათ ისია ხოლმე? ვიცით რა, ეხლა დღეს ისე მოხდა და ალბათ ყოველთვის მაქვს სურვილი რასაკვირველია ვიყო ჩემებთან ერთად და ან თბილისში, მაგრამ თუ არ არის შესაძლებლობა და ესე გამოდის, რომ უნდა გამოვიდე სცენაზე და ამ დღეს სცენაზე ვიდგეთ, ისეც რასაკვირველია ჩემთვის მისაღებია და რა თქმა უნდა საფხაცაც ხარო. ქაბოტონ თამარ, მე მოგაწყვით ერთ იდეას, ანუ საღამოს ხომ გამოხვალთ სცენაზე ფესტივალის გახსნასთან დაკავშირებით, ალბათ იმღერებთ, მიესალმებით და შემდეგ შეგიძლიათ იქვე ბრძანოთ, რომ იცით, საერთოდ დღეს ჩემი დაბადების დღე და აქედან ყველანი მივდივართ ჩემთან, თქო უთხარით. ალბათ ბრძანეთ წამყვანი, როგორც გამოთხილეს, მაგრამ ყოველთვის სიურპრიზი სახე იქნება. ქალბატონ თამარ, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 15 მარტს თქვენი ვარსკვლავი გაიხსნება, როგორც ვიცით. რა ემოცია ეს? მე ვიცი, რომ რაღაც მე წავიკითხე, რომ ეს სტატია წავიკითხე, რომ ხო ბავშვი გამიხარდაო. მართლა ესეთი ცნობა დამეუფლა და ჩვენი უწმინდესი ლოცვა-კურთხევით, როგორც თქვენ ძანეთ, არის ვარსკვლავის გახსნა. რასაკვირველია, ჩემს ძალიან ამაღელებელია და უდიდესი მადლობა ჩვენს პატრიარქს, ჩვენს ხალხს, ჩვენს ქვეყანას და მართლა ბავშვით გამეხარდა. ქალბატონო თამარ, სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოდის მომღერალი დიმიტრი დიუჟევი, როგორც ვიცით. კიდევ ხომ არ არის ვინმე ისეთი, ვინც არ ვიცით და მიიღებს ამ ღონისძიებაში მონაწილეობას? თუ არის დაგეგმილი უკვე დეტალები ეს ყველაფერი, თუ არ არის ჯერ? ისეთ რა, ჯერჯერობით ასე ვთქვათ, ამ მოწევას წინ წუსის, რომ მე და ზიმა დიმიტრი ერთად მონაწილეობდით პროექტში და მას შემდეგ ძალიან ისეთი დიდი წარმატება გვხვდა წილად და გვიწვევენ და ამიტომ არის ესეთი აზრი, რომ მოვიწვიოთ ჩემი ვარსკვლავის გახსნაზე ზიმა დიუჟევი და ჯერჯერობით სხვა დეტალები ჯერ დაგვიდგენი, იმიტომ რომ მაინც ამ ესეთ ბავშვური
ეფორიული ხოჭით როცა უკვე მის საქმემ დეტალებამდე იქ უკვე ცოტა რთულდება ყველაფერი და ჯერჯერობით ვარ და ისეთ ამ ეს განცდა დაგვეუფლა აი როგორ იქნება და ამიტომ ჯერჯერობით სხვას ვერავის და დავასახელებ ქაოტონ თამარ, მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს საღამოს ძალიან ძალიან მშვენიერი საღამო იქნება. გაგვდგ გეგმაში დღეს საღამოს, რას შეასრულებთ, როგორი იქნება, როგორი არის თქვენი? აი, სვენას აინტერესებს გრანადას ხომალი მღერებთო. გამიგოთ, სვენელი თანამოაზრები ვართ. სმენელი მართლა გამოიცნეს? გამოიცნეთ. ეს სმენელი ჩვენი პროდიუსერი ეკატალახაზე იყო მინდა გითხრათ, მაგრამ ამ შემთხვევაში მისი დასმული შეკითხვა იყო. გალბატონ თამარ, ფილმის შესახებ თუ შეგიძლიათ გითხრათ რაიმე, როგორც ვიცით 15 მარტს ღონისძიება სწორედ აი ამ ფილმის ჩვენებით გაიხსნება. იცით, იქნება ფრაგმენტები ამ ფილმიდან, იმიტომ რომ დასაკვირვებლად დასრულებული არ არის, მაგრამ ფრაგმენტები იქნება. ნახოთ, იმიტომ ძართული ახლა. დე? თქვათ რომ ნამდვილად რაღაც უკვე დახვეწილი და ისეთი სახე, ექნება ჯერ ისეთი სამუშაო პროცესია, მაგრამ მე მგონია რომ მაინც სასიამოვნო იქნება, იმიტომ ისაც უკავშირდება წარსულს, რაც უკავშირდება ბავშვობას, ყოველთვის ძალიან სწუთი და ძალიან წინდა და ამიტომ მე მგონია რომ აი აქედან ამ ფრაგმენტებით დაიწყება. ну მე ვერ ვიტყვი რომ ახლა შემიძლია თქვა ზუსტად, მაგრამ რას გული ეს ფრაგმენტები ამ ფილმიდან აუცილებლად იქნება. დიახ, ქაოტონ თამარ, მე მინდა დავაკავშირო ხა ერთი დეტალი ერთმანეთს, ორი დეტალი უფრო სწორად, ანუ დღევანდელ თარიღთან დაკავშირებით 18 იანვართან თქვენი დაბადების დღე არის და ასევე არის დაბადების დღე რეჟისორის და სცენარისტის ზაალ კაკაბაძის. და მე მინდა გავიხსენო ის მზიური ფილმი ზაალ კაკაბაძე და რა თქმა უნდა თქვენს მზიურთან ერთად, თქვენი კავშირიც მზიურთან და ნუ მთლიანობაში ეს ყველაფერი მთლიანად შეგვიძლია გავიხსენო. თქვენ როგორ გაიხსენებდით ამ საოცარი დრო და ალბათ განმეორებელი თავისთავად და შესანიშნავი, იმიტომ ეს გაჟღენტილი იყო ყველაფერი მუსიკით, ეს იყო ჩვენი პირველი გამოსვლა სცენაზე და მე მგონია რომ ჟურნალისტი წარსული კვალი დატოვა თავის არსებობით, რაც არ უნდა გვემღერა. ძალიან ნიჭიერი ბავშვების ასე ვთქვათ თავშეკვის ისეთი კონცენტრაცია იყო, რომ მე მგონია რომ ჩვენი თაობისთვის და მომავალი თაობებისთვისაც რასაკვირველია ძალიან ისეთი ფაქიზი გრძნობა აქვს ყველას ჩვენი ჯურის მისამართით და მე მგონია რომ ჩემთვის ეს ერთ-ერთი საუკეთესო დრო არის, ყველაზე ერთ-ერთი ბავშვობა და ესეთი შესანიშნავი ბავშვობა, რომელიც ასეთი წყინვალე ფილმით. აი ეს ფილმი როგორ გახსოვთ? თვითონ მე გულისხმობ ფილმზე მუშაობას. აი გადაღების პროცესი როგორ გახსოვთ? როგორი რეჟისორი იყო ბატონი ზაალი? მკაცრი იყო თუ აი გადასაღები მოედანზე რა ხდებოდა რომ გაიხსენოთ? ზაალი ო მე ვთქვი რომ გენიალური რეჟისორი, თუმცა ისეთი ფილმი როგორც მან შექმნა, რომელსაც ზიური ქვია, მე ვლაპარაკობ სხვამი შემოქმედებით მიხედავზე, ჯერ აღვალდი მე დღეს გავიგე 13 იანვარს ყოფილა და დიახ დიახ საოცარი მოწდებით და საოცარი სიტფოთი უდიდესი სიყვარულით გვექცეოდა, უყვარდა ყველა ბავშვი, თვლიდა რომ ეს ფილმი არის სიკეთით გაჟღენთილი და მეც თვლი რომ იყო საუკეთესო დრო ჯერგეთი გემზე და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი თუ შეიძლება რომ ბავშვებზე შექმნილიყო, ეს შექმნა ბატონმა ზაალ კაკაბაძემ და ძალიან მიხარია. ერთი ხუთი დღის წინ თბილისში რომ ვიყავი ტელევიზორში შემთხვევით წავაწყდი და ჩვენებდნენ ზიუს. დიახ, ჩვენმა ჩვენ საწე იყო საზოგადოებრივი მოწყობილობა გაუშვეს ფილმი. დიახ, დიახ. და ისე გამეხარდა და გავგნებული ვიჯექი ტელევიზორთან და ვიხსენებდი აი იმ წუთებს, იმ განუმეორებელ წუთებს. ახსოვსი აი კაპიტანი თამარ სმენელი ყავს ჩვენ ხაზე, რომელსაც სურს რომ მოგილოცოთ ალბათ დაბადების დღე. მოგესალმები დილამშვიდობისა. მე ვარ. დიახ, თქვენ ძანდებით ეთერში. გამარჯობა. გამარჯობა. მოგილოცოთ. გასულ დღესასწაულებს და დამდეგ წყალკურთხევას.
ძალიან დიდი ბოლის გვიან ჩავხდე რადიოზე, რომელ თამაზე საუბარი? თამარ გვერდითელზე ბატონჩემ. ბატონი თამარ გვერდითელი კოსხაზე. გერცოლე მაგას მე. გისმენთ ხოთაშორის ხაზზე. საქელო გოგოა, ჯერ მზიური და მახსოვს პატარა გოგორო იყო და. აი როგორ გასოთ? გისმენთ ბატონი თამარი, ხო მეორე ტელეფონ ხაზზეა და თქვენც გისმენთ. ყველაფერს კარს. წარმატებებს ჯამთელებას და კარგად ყოფნას. უცოცხლოს ყველა კეთილის სურვილები. დიდი მადლობა ბატონჩემო, დიდი მადლობა, კარგი ძალა. მადლობა ზარისთვის. დიდი მადლობა. ესე იგი ვარშავის გასასვლელთან დაკავშირებით ეს ჯერ კიდევ ადრია 15 მარტს არის, მაგრამ ხაბატონო თამარ თუნებას მომცემთ, პირობას ავიღებთ თქვენგან და გთხოვთ ნებართვას, რომ თუ ამის საშუალება იქნება, გვეწვიოთ პირდაპირ ეთერში ჩვენს გადაცემაში. თუ რა თქმა უნდა, ამის საშუალება გექნებათ და ჩვენს ძალიან გაგვიხარდება და ჩვენს ვინასაც ძალიან გაახარებთ. დიდი მადლობა. იმ დღეებში, როდესაც ვარშავის გახსნასთან ერთად იქნებით თბილისში. დიდი სიამოვნებით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აი ასე პირდაპირ ეთერში ჩამოგართვით თხოვნა. დასტური მიღებულია. დასტური მიღებულია, დიახ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. აი ეთით რა არის პროდიუსერი გთხოვს ახლა რომ რამენერად იქნებ ერთი ფრაზა. ერთი ფრაზა ავტოგრაფად დაგვიტოვოთ ხაბატონ თამარს. შეიძლება. ავტოგრაფად დაგვიტოვოთ თუნდაც ერთი ფრაზა თქვენი ხმით. აი რომელ განწყობაზეც ახლა ვბრძანდებით, რა განწყობაზესაც იწოვეს თქვენში და თქვენი დაბადების დღე? ესპანეთი არ ვიცი რა როგორ ზგენებოთ. ერთი ფრაზა რომ დაგვიტოვოთ ბოლოს ჩვენი საუბრის დასასრულს. ალბათ ეს ფრაზა რომელიც თან დღეს იმ დღიდან როდესაც ეს ფრაზა დაიბადა და სიმღერა თიქცა. ზოგჯერ სულარ გვემღერება, მაგრამ მაინც აღერიბად. ჩვენ სიმღერით ვიბადებით და სიმღერით მივდივართ. ჩემი სიმღერა საქართველოსთან არის ეს ციტატა. ბრავო, ძალიან დიდი მადლობა ხაბატონ თამარ. კიდევ ერთხელ გილოცავ დაბადების დღეს. ძალიან გვიყვარხარ, ძალიან პატივისცემ და ყოველთვის ძალიან გვიხარია თქვენი დანახვა, თქვენი ხმის გაგება ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გაიღვიძეთ სპეციალურად ჩვენთვის და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა გისურვებთ. ბედნიერად. კარგად ძანდებოდეთ. თამარ გვერდითელი პირდაპირ ეთერში დღეს მას დაბადების დღეა, დღეს ის ესპანეთშია, ის გახსნის ძალიან საინტერესო ფესტივალს და შემდეგ უკვე 15 მარტს ხართ, 15 მარტს არის დაგეგმილი ვარშავის გახსნა. როგორც პირობა მოგცა ჩვენს გვესტუმრება პირდაპირ ეთერში. და სამწუხაროდ ჩვენ ძალიან დიდი ბოდიში უნდა მოუხადოთ საუნდბოქსის მოთამაშეებს, რომლებიც უკვე ჩაწერილები იყვნენ, მაგრამ არა, მოიცადეთ დაურეკავთ ჩვენ. ჩვენ საუბარი ჩასაუბარი გაგვიგრძელდა აქ და გამძლეებ ვეღარ ვასწრებთ და აქ გამოვიდა. სამაგიეროდ ეს არაფერი არ შეიცვლება იმ ხრივ, რომ ერთი კვირის შემდეგ საუნდბოქსი როდესაც იქნება თქვენი ნომრები გვაქვს და ანუ თქვენ ავტომატურად იქნებით მოთამაშეები. თქვენი იქნება, რა თქმა უნდა, თქვენ დაგირეკავთ ჩვენ და ითამაშებთ უკვე მომავალს. ჩვენ თვითონ მოგირეკავთ მომავალ პარასკევს საუნდბოქსის მოთამაშეებს, ვინც იყავით ჩაწერილები დღეს, ვისაც უნდა გეთამაშოთ, ასე რომ მომავალ პარასკევს ჩვენ თვითონ გირეკავთ, თუ თქვენი სურვილი იქნება ითამაშით. აი ამით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა ძა გადასარევი მზიანი დილაგათენდა თბილისში. ამრიგო გვერდითელის სიმღერას დაგიტოვებთ და ხვალამდე დაგემშვიდობებით. ხვალ არის შაბათი, ხვალ ლანა გაუძღობა ეთერს მის თქვენთვის ნაცნობ თანაწამყვანთან ერთად, რომელიც მომასწრებს გაგიმხელთ. ასე რომ ლანა თავისი ნიჭირებიდან გამომდინარე მე დაწმუნებული ვარ, ხვალ არაჩვეულებრივად გაგილამაზებთ დილას. მოკლედ მე ხვალამდე გემშვიდობებით და თორ შაბათამდე გემშვიდობება და გიტოვებთ თამრიგო გვერდითელის სიმღერას გრანადა, რომელიც 2010 წელს შეასრულა ზიურის ვარსკვლავის გახსნაზე. დიახ, აი ასე. გიტოვებთ ამ სიმღერას და გემშვიდობებით ხვალამდე. ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა, რომ გვისმენთ. ეს არის საზოგადოებრივი რადიო 1, პიკის საათი, პირდაპირ ეთერში ყოველ დილას დალღაზ FM 102.4 არასოდეს გამოტოვოთ, ვიყოთ ერთადერთ დალღაზე. დროებით ხვალამდე. ხვალამდე.
ta-da!